გამარჯობა მეგობრებო. როგორც შეგვირდით, რომ გავაკეთებთ რაღაცა პრომპტის მონეტიზაციას, დღეს მოკლედ გადავწყვიტე, რომ ეს უკვე დავიწყოთ. დავიწყოთ იმიტომ, რომ დიდი ალბათობით საკმაოდ გრძელი პროცესი იქნება და ალბათ ერთ ვიდეოში ვირჩავთ, თუმცა პირველი ნაწილი იქნება დღეს და სხვადასხვა პრომპტს განვიხილავდი, რამდენიმე მეც მაქვს, რომელსაც ხშირად ვიყენებ ხოლმე, მაგრამ იქიდან ვერაფერი ვერ ავარჩიე ისეთი, რაზეც შეიძლება რომ ასე ვთქვათ, რომ რაც არ მომერიდებოდა რომ ადამიანს ფული გადავახტევინო ასე პირდაპირ და მონეტიზაციის სხვა გზები კიდე უფრო შორიდან შემოვლითი გზები ცოტა უფრო რთული გასახორციელებელი არის და ცოტა ნაკლებად საინტერესოც არის, უფრო long term-ზე არის გათვლილი. კიდევ ერთი პრომპტი მაქვს, რომელიც ძალიან სპეციალიზირებული არის და მხოლოდ დეველოპერებს თუ გამოადგებათ, თუმცა ძალიან კარგი პრომპტი არის და მაგაზე ვფიქრობდი გაკეთებას, მაგრამ ეგეც გადავიფიქრე, მოკლედ ბევრი ფიქრე თუ ცოტა, ესეთი რაღაც მოვიფიქრე, რომ გავაკეთოთ იმ ფოტოების editing-ის პრომპტი და ამ ფოტოების editing-ის პრომპტის მონეტიზაციის რაღაც პატარა ვებ აპლიკაცია, რაღაცა მარტივი. გინახიათ ალბათ სხვადასხვა იუთუბერებს, რომ აქვთ ხოლმე ხშირად თავისი ფოტო, სახის ფოტო, რაღაცა ემოციების რომ გამოხატავს, რაღაცა გაკვირვებული ან შეშინებული ან რაღაც მსგავსი სხვადასხვა გაზვიადებული ემოციების გამოხატავი ფოტოები. რა თქმა უნდა, ეს ჩვეულებრივი image გენერატორებით კეთდება, შეგიძლიათ შეხვიდეთ Flux-ი, Leonardo ან ChatGPT ან ნებისმიერი და დაახატინო ესეთი ფოტო. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს image generator-ები ფასიანია, ყველა არ იყენებს მაგას, თან უფრო ძვირი ღირს, ვიდრე ჩვენ შემთხვევაში იქნება და პლუს რაღაცა სპეციალიზირებული ასე თქვათ, სპეციალიზირებული ვებსაიტი ესეთი არ არის, რამდენადაც მე ვიცი ყოველ შემთხვევაში ვერ ვიპოვე, რომ რაღაც მარტივად შეხვიდე, უბრალოდ ფოტო ატვირთო, აირჩიო ემოცია, რომელი ემოცია გინდა რომ გამოხატოს შენმა პორტრეტმა და მიიღო მარტივად ფოტო უკვე ემოციით. შესაძლებელად ანუ რაღაც ესეც ვფიქრობ, რომ გავაკეთოთ რაც პატარა ავტომატიზაცია N8-ის მეშვეობით. გავზარდოთ. რომელსაც დავაკავშირებთ ვებსაიტთან. ვებსაიტს გავაკეთებთ დიდი ალბათობით Lovable-ით, Lovable ჯერ არ დამიტესტია და მეც მაინტერესებს როგორი არის, ან Replit-ით, თუ Lovable-ით არ გამოვა. Replit-ი უკვე გამყენებული მაქვს, დავტესტე, რაღაც საკმაოდ კარგი შესაძლებლობები აქვს, მოკლედ დიდი იმედი მაქვს, რომ მსგავს აპლიკაციას დაგვეხმარება, რომ მსგავსი აპლიკაცია კარგად შევქმნათ. ანუ N8-დან ჩვენ workflows მივაკითხავთ, N8-ის workflows მივაკითხავთ ჩვენ ვებსაიტიდან. ვებსაიტზე გვექნება ძალიან მარტივი ფორმა, სადაც მომხმარებელი შეიყვანს თავის ფოტოს, ატვირთავს და ვთქვათ ელფოსტას შეიყვანს რაღაც ესეთი სტრუქტურა. და N8-ზე გავაკეთებთ ესეთ რაღაცას, რომ დავაგენერირებთ აი ამ ფოტოსგან მისითებულ ემოციას. და მარტივად გავუგზავნით email-ზე. ანუ რაღაც ესეთი გეგმა გვაქვს. ოღონდ email-ზე გავუგზავნით არა პირდაპირ
ფოტოებს, რაც მზა იქნება. არამედ გავუგზავნით ისევ ჩვენი გვერდის ლინკს, რომელზეც უკვე იქნება ფოტოების preview, ანუ რაღაცა დაგენერებული ფოტოები იქნება ოღონდ მცირე ზომის, რომელიც რავი ძალიან გამოსადეგი არ არის და იქნება PayPal-ის paywall-ი, ანუ თქოთ რაღაცა თქვათ $1 ან $2, ნუ მაგას ფასს უკვე მოგვიანებით დავადგენ ზუსტად, მაგრამ თქოთ რაღაცა მცირე თანხა გადაიხადოს იმის სანაცვლოდ, რომ გადმოწეროს ეს დაგენერებული ფოტოები. რა თქმა უნდა, არის ვარიანტი, რომ პირიქით გავაკეთოთ, თქვათ, ჯერ გადავახტევინოთ და მერე დავაგენერირებინოთ, მაგრამ ეგ ჩემი აზრით ცუდი პრაქტიკაა, ბევრი ადამიანი ვერ გარისკავს და რომ თქვათ გარისკობს, შეიძლება დამოკმაყოფილო დარჩეს, იმიტომ რომ, რავი, AI-ის ეს output-ი ძალიან არის იმას დამოკიდებული, როგორ ფოტოს ატვირთავ შენ. ამიტომ იმისათვის, რომ უკმაყოფილო არ დავტოვოთ და არ ვაწყეინოთ ჩვენს მომავალ პოშტოს წარმოსახვით კლიენტებს, ფიქრობ, რომ ჯობია ესე გავაკეთოთ, რომ ჯერ იმეილი და ფოტო ატვირთონ და ჩვენ დავაგენერიროთ, preview დავუმზადოთ და თუ მოეწონებათ, უკვე მერე გადაიხადონ გადმოსაწერად, მე მგონი ეს უკვე ყველასთვის სამართლიანი გარიგება გამოვა. სხვა მხრივ, ალბათ კიდე ამის გარდა რაღაცა სხვა დეტალებიც გამოჩნდება, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ გზადაგზა, თუმცა აი მთელი იდეა ეს არის, მოკლედ. დიდი ალბათობით GPT-ის მოდელს გამოვიყენებთ და დავიწყოთ N8-ის workflow-ს აწყობით, რომელიც მოკლედ ამას გააკეთებს და შემდეგ უკვე შევხედოთ დანარჩენ სტეპებს რა დაგვჭირდება. ჩემს N8-ის ახალ ინსტანსს გავხსნი, რომელიც Coolify-ის მეშვეობით მოხდა ჰოსტილი ჩემს სერვერზე და საკმაოდ კომფორტული ყოფილა ეს სეტაპი, როგორც ადრეც გითხარით, რამდენი execution-ს გინდა იმდენი გაქვს, თავარია სერვერმა გაუძლოს და თუ თქვა სერვერი უძლებს, მაგის გაზდაც მარტივად შეგიძლიათ, ამიტომ ძალიან კომფორტული ვერსია არის ეს. მაგრამ სანამ ამას დავიწყებდით, მოდი N8-ის template-ები ვნახოთ, იქნებ რაღაცა მსგავსი უკვე არსებობს და შეგვიძლია საწყის ეტაპად გამოვიყენოთ ან ჩვენი მთავარი challenge-ი ახლა ამ flow-ში ის არის ჩემი აზრით, რომ ეს არის ფოტოს დაედიტების flow და არა უბრალოდ რაღაცა პრომპტიდან გენერაცია, ანუ ფოტოს უნდა გავგზავნოთ და პლუს როგორც ვიცი, დაედიტების endpoint-ი არ აქვს N8-ს ესე პირდაპირ და ჩვენ მოგვიწევს, რომ ეგ ნაწილი გავაკეთოთ. თუმცა ამაშიც აი პირდაპირ HTTP call-ი არის გამოყენებული Flux-ზე. და check status-იც მოგვიწევს. Okay. კარგი, მოდი დავიწყოთ workflow-ს გაკეთება. პირველი ალბათ trigger node-ად გამოვიყენებდი ფორმას. იმიტომ რომ იქაც ფორმა გვექნება შესავსები რეალურად საიტზე და მე მგონი საკმაოდ ლოგიკური იქნება, რომ N8-შიც ფორმის მეშვეობით გავაკეთოთ ეს და მე პირდაპირ საიტიდან აქ გამოვაგზავნით ინფორმაციას. აუთენტიფიკაცია ჯერჯერობით აღჭირდება.
პირად გჭირდება e-posta. შემდეგ გჭირდება ფოტო. გვეუბნება JPG, PNG, WebP, PGs. ეს is required, მაგრამ მხოლოდ ერთი ფაილი. ჩავიწერთ. Very likely. რა თქმა უნდა, ყველას რეკომენდაციას გიწევთ, რომ N8-ი გამოიყენოთ და ზოგადად N8-ის გამოყენება ისწავლოთ, ჩემი აზრით, ეხლაც და მომავალში კიდევ უფრო ხშირად და ბევრ საქმეში გამოგადგებათ ეს ხელსაწყო. აი ესეთი როცა გავუშვებ ფორმას, აი ესეთ რაღაცას ამოგვიგდებს და აქ უნდა შევასვათ დავასაბმიტოთ და ის უკვე ამუშავდება. მოდი ამ შემთხვევაში ემოციებიც დავამატოთ უკვე, რომ გქონდეს რაღაცა ინფორმაცია. ესეში იმეილი ჯერჯერობით ამ ეტაპზე არ მჭირდება და ამას გადავაკეთებ ემოციად. Text to equals select მაგალითად. Drop down list. ნახოთ რაღაცა list emotions list. აქ ძალიან ბევრია, მაგრამ რამდენიმე მნიშვნელოვანი ავიღოთ. Anger. ეს template-ები, ძალიან ბევრი template აქვს ხოთა შორის N8-ს, მაგრამ დაყურებული ვარ, რომ არასოდეს არ მადგება ხოლმე, რატომაც მაინც და მაინც იმ template-ს ვერ პოულობ, რომელიც მჭირდება ხოლმე. შეიძლება search-ის პრობლემა, ან ცოტა უაზრო template-ები არის უფრო ხშირად. რაც ნაკლებად გამოსადეგია. რამდენიმე ფასიანი template-ი შემოგვიძრე ესეთი, რომელსაც სიამოვნებით ვწდიდი, მაგრამ დრო ვერ გამონახე ჯერჯერობით მაგისტრის. რაღაც ცოტა დადებითი ემოციებიც ავიღოთ. Love დავამატეთ. Love ჭირდება. თვითონ არ მგონია, მაგრამ pride იყოს. Excitement. Shame-იც იყოს საინტერესო იქნება. აი confusion-იც დავამატოთ. Ecstasy რა. ვესაც იგივე enjoyment სულ ამას ხსნია რაღაც. მოდი ესე გადავწიოთ. კაპიტში მეტი ოპშენი აქ აღგვიდება. უკვე რაც დიდი საკმაოდ კარგი ლისტი გვაქვს. ჩვენი ემოციების და მოდი სადოთ execution-ი. Anger გამოვხატოთ. აი ჩემი
სატესტო რობო ვერსია გამოვიყენოთ ამისთვის. Guys, formit და submit და output-ი გვაქვს ესეთი. Okay, ერთი იმიჯი გვაქვს. მაშინ emotion anger გვაქვს და იმიჯი გვაქვს, კი ბატონო. Okay, დაფინო არ შეგვიძლია, რადგან binary ანუ იმიჯი შეიცავს ან ბინარულ დატას შეიცავს და დაფინო არ შეგიძლია. მას იგი ხშირად მოგვიწევს ხოლმე გამეორება. OpenAI-ში ვნახოთ analyze image და generate image გვაქვს, მაგრამ generate image როგორც ვიცი არ აქვს. Quality resolution, okay. აი აქ მოგვიწევს რომ custom API call გავაკეთოთ. თუმცა ჯერ credential დაგვჭირდება. Credential-ს როგორც გახსოვთ, platform OpenAI.com-ზე უნდა შევიდეთ და ჩვენს პროფილში არის API keys და როგორც ყოველთვის, რა თქმა უნდა, ახალ API keys დავამატებ. Ну, ამ API keys მოგეთ აქ ჩავსვავთ. Base URL სწორია და დავასეივებთ. ეს დავუბრუნოთ თავის ადგილას და Okay, ეს გქონება რომ ეს ტიპი request node გამოიყენე და აუთენტიფიკაციას ჩვენ მივხედავთ. კი ბატონო. ესეთი node გვაქვს, რომელიც HTTP request-ს აგზავნის ამედიაში API call-ი არის, რასაც NetEnt-ლიანთ აკეთებს, უბრალოდ რაღაცა წინასწარ შედგენილი არის ხოლმე, ეს ყველაფერი უკვე აწყობილი არის NetEnt-ის node-ებში და ამ შემთხვევაში უბრალოდ ჩვენ ვაწყობთ, ანუ რაღაცა URL-ი, აუთენტიფიკაცია, მოკლედ ყველაფერი ჩვენ გვჭირდება. რომ ავაწყოთ აქ უნდა ავიჩოთ credential type predefined to რაღაცა უკვე გვაქვს, აქ უკვე არსებობს NetEnt-ში და OpenAI ამ შემთხვევაში ეგეთია. თუმცა ეს ვარიანტიც არის, რომ შეგიძლიათ პირდაპირ რაღაცა ერთ-ერთი აუთენტიფიკაციის მეთოდი გამოიყენოთ. ყველაზე ხშირად არის ხოლმე bearer-ის აუთენტიფიკაცია, რაც ხდება ხოლმე მე პირადად, მაგრამ ამ შემთხვევაში ესეც ყოფნის OpenAI. მოდი ამას თავის სახელი დავარქვათ, თუ შეგვიძლია. აი.
ესეთი რაღაც, რომ ზოგადად მიყვარს ძალზე API keys გამოყენება ყველა პროექტისთვის, იმიტომ რომ ბევრად უფრო უსაფრთხოა და კომფორტული და როგორც ადრე გითხარით, ანუ კარგი საშუალება არის ასევე რომ დათრეკო კონკრეტულ პროექტს რამდენი ტოკენი მიაქვს, რამდენი ტოკენს ხარჯავს და შესაძლოა რამდენ დოლარს ხარჯავს ამ ტოკენებისთვის. ოკეი, ახლა ჩვენ გვჭირდება OpenAI-ის დოკუმენტაცია. ასეთი რაღაც დავსერჯოთ OpenAI image edit documentation, create image edit. ეს არის ფოტოს შექმნა და ეს არის ფოტოს დაედიტების შექმნა, როგორც ჩანს. სადაც ვარიანტები გვაქვს, რომ DALL-E გამოვიყენოთ ან GPT image 1, რა თქმა უნდა GPT image 1 ბევრად უკეთესია. მოკეთ ეს არის ჩვენი endpoint-ი, რომელიც უნდა დავაკოპიროთ და გავუშვათ URL-ში. მეთოდი გვაქვს ნამდვილად post-ი. credential-ები გვაქვს, option-ები, header-ები თუ არის რამე. ხო ეს bearers იყენებს OpenAI-ც, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე მოგვარებულია ჩვენთან. და ეს Python-ის ოკეი, და Node.js-ი. ჩვენ გვჭირდება image-ი, რომელიც უნდა იყოს min 50 მეგაბაიტზე ნაკლები და არის PNG, WebP და JPG, ანუ სწორად ჩავიწერია ეს შემთხვევით ისინი. და ჩვენ გვჭირდება plus prompt. ამისთვის უნდა გავაკეთოთ, ჩავთოთ send body, ვინაიდან მონაცემები გვაქვს არა ანუ ლინკში არ გვაქვს, ანუ ზოგჯერ არის ხოლმე თუ შეგიმჩნევთ ესეთი ლინკები, როცა კითხვის ნიშანი და ის შემდეგ რაღაცები ეწერება. ესეთი ლინკის შექმნა თუ გინდათ, მოკლედ ესე გადაცემა ინფორმაციის უნდა გამოვიყენოთ query პარამეტრები და თუ დაფარულად გინდათ ინფორმაციის გადაცემა, რაც post request-ების შემთხვევაში ძირითადად ასეა ხოლმე. მაშინ გვჭირდება body და ჩვენ გვინდა form data. Form data-ში anything binary file name equals image ეს ჯერ დავაკავშიროთ ამასთან და form data-ში ვუშვათ ეს image-ის იგით რამე არის file name type size. Okay. ეგონ პირდაპირ image-ი რო გავუშვათ იმუშავებს. კიდევ პარამეტრი უნდა დავამატოთ მოდელი, რომელიც როგორც ნახეთ არის GPT image 1 და პარამეტრი უნდა დავამატოთ prompt. ანუ იდეაში რაც აქ ხდება, იმებს ვამატებთ. ეს არის პარამეტრი და მე რაღაცა ველი უნდა გავუწეროთ.
სახელი არის prompt და value ჩვენ რაღაცა შეჯერებით მოდი მარტივი იყოს. და ჩავსვათ ემოცია. ანუ პრომპტის, როგორც ასეთი პრომპტის მონეტიზაციის მთავარი აზრი ხშირ შემთხვევაში არა თვითონ ძალიან კარგი პრომპტის ქონა, არამედ უბრალოდ ამ პრომპტის გამოყენების მარტივი გზის შეთავაზება არის მომხმარებლისთვის. რა თქმა უნდა, კარგი პრომპტის მნიშვნელოვანია, რომ თვითონ პროდუქტი უკვე საბოლოო პროდუქტი იყოს კარგი, იმისთვის რომ გადახდა ღირდეს. მაგრამ გარდა იმისა, რომ ახლა რაღაცა workflows ვაწყობთ, გარდა მაგისა კი არა, მე მგონი კიდევ უფრო მეტად მნიშვნელოვანია, რომ გამოყენების პროცესში თვითონ ვებსაიტზე როცა შემოვა მომხმარებელი იყოს რაც შეიძლება მარტივი, გასაგები და რაც შეიძლება სწრაფად შეძლოს, ასე ვთქვათ, რაღაცა შედეგის მიღება. მოდი ხელახლა დავასაბმიტოთ ფორმა და ვცადოთ თუ რაღაცას შეცვლის. რაღაცა error-ი გვაქვს. The item has no binary field. Item checks that's different. Okay, and binary file სადაც მივუთით, ის binary file არ არის. ეს უბრალოდ ეს უბრალოდ ობიექტია, როგორც ჩანს ობიექტი გავოგზავნეთ. კარგი, მაშინ როგორ დავამატოთ binary ფაილი, არა JSON-ით, არამედ data field name გჭირდება, უბრალოდ name of income field contains binary file data to be processed. უბრალოდ image არის. გავუშვათ ხელახლა. ანუ პირდაპირ ამის სახელს გთხოვს, როგორც ჩანს, რომ თვითონ წაიკითხოს უკვე binary ფაილი მაგ სახელის მიხედვით. როგორც წესი ამის დაგენერებას დიდი ხანი სჭირდება ხოლმე. Okay. მოცემები მოგვიდა base 64-ის სახით. ეს base 64 რო უშუალოდ ფოტოდ გადავაქციოთ. მაგაში ჩვენ 2 მეგაბაიტამდე data არის. მაგის რაღაც NT node უნდა არსებობდეს, როგორც მახსოვს, პირველ რიგში ვკითხოთ უცბად. base 64
Okay, convert to file node არსებობსო, რომელიც მაგაში დაგვეხმარება. Mhm. Image generated. Okay, view. კი ბატონო, ნამდვილად გაბრაზებულს გავს ჩვენი რობოტი. მოკლედ ეს რაღაც დონეზე უკვე მუშაობს ავით. ჩვენ გვაქვს გამომავალში უკვე ფაილი. შეგვიძლია გადავხედოთ ამის შემდეგ რა ხდება, ხო? ანუ ეს უნდა გამოძახებადი იყოს ვებიდან თავისთავად. ძალიან საინტერესოა ეს ლინკი. გასაკეთებს. Okay, ეს მეგონი თავად ფორმას გვაძლევს, ანუ რეალურად კი ბატონო. ფორმის შესვლა მერე მოგვიწევს ალბათ ვებფუკით, რომ ვებსაიტიდან თავისუფლად წავიკითხოთ. აქ კიდევ ერთი მომენტი არის ის, რომ აქ ფაილს რო ვიღებთ, ამ ფაილის სადმე შენახვა დაგვჭირდება უცებად, რომ შემდეგ გამოვუსახოთ ჩვენს მომხმარებელს. თუმცა სანამ შენახვაზე გადავალთ, ჩემი აზრით, კარგი იქნება, რომ ეს ჩვენი იდეა გადავაქციოთ უფრო დეტალურ გეგმად, თუ როგორ შეგვიძლია როგორ ვაპირებთ, რომ მოკლედ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. იმიტომ ერთი ვარიანტი არის, რომ თქვათ Airtable-ში შევინახოთ და შემდეგ რაღაცა სხვა anything workflow გავაკეთოთ, რომელიც გამოიძახებს. ან შეგვიძლია პირდაპირ Supabase-ში, რომელიც Lovable-ის backend-ზე გამოიყენება ხოლმე როგორც წესი, Supabase-ში შევინახოთ და იქიდან წავიკითხოთ უკვე. პლუს მაგას უნდა გავეთვალისწინოთ ისიც, რომ preview დაგვჭირდება, ან ეს მხოლოდ ერთი ფოტო არ არის, ამ ფოტოს კიდე რაღაც თავისი მინი ვერსია უნდა შევუქმნათ და ალბათ ეგეც Lovable-ის მის მეშვეობით იქნება შესაძლებელი. აი ამჯერად მოდი ეს უბრალოდ გადმოვწეროთ, რომ აღარ არის. აი მოდი ხელახლა სხვაზე ვწეროთ happiness. ეს ჩემი რობოტი კლონი ChatGPT-ის მეშვეობით შექმნა და თან რამდენიმე ემოციის დაგენერირებას ვცადე, მაინტერესებდა რამდენად გაართმევდა საერთოდ GPT image 1 თავს. რა ვიცი, საკმაოდ კარგად გაართვა ჩემი აზრით და თუმცა საიტზე ალბათ უფრო ჯობია რამე რეალური ადამიანის ფოტოები ავიღოთ და რეალური ადამიანის ემოციები გამოვსახოთ. ნამდვილად ბედნიერია ჩვენი რობოტი. ერთი ასაც შევცვლიდი ალბათ. საერთოდ ზომა, არა კარგი ზომაა საკმაოდ, ალბათ ძალიან გავადიდე და წოდი ხარ ესეთ მაგიტო გამოჩნდა. კარგი, დავასეივოთ ეს და ChatGPT-ს მიმართოთ უკვე ესეთი თხოვნით, რომ დავეხმაროს
PRD-ის დაწერაში. PRD არის product requirement document, ესეთი მიღებული ფორმა არის მოკლედ რაღაცა პროდუქტის აღსაწერად, რომ რას უნდა აკეთებდეს და როგორ უნდა იყოს შექმნილი, როგორ უნდა აკეთებს ამ ყველაფერს, რა ველი უნდა მოქმედდეს და ასე შემდეგ. როგორც წესი, საკმაოდ ბევრი დეტალი შედის ხოლმე და მარტივად რომ ვთქვათ, ვთქვათ, ჩემი აზრით, უბრალოდ მოდი გეგმა დავარქვათ, ხო? ანუ რაღაცა პროდუქტის გეგმა, რომელიც როგორც მე მეხმარება, რომ მე დავტესტო და შევადარო და ნამდვილად იმას აკეთებს თუ რაც მე მინდოდა გავარკვიო, ისე ჩვენს ლავებს ან რავი ნებისმიერ სხვა AI-ს დაეხმარება, რომ სწორი პრომპტი მიიღოს. ან ჩვენ პირდაპირ ამას გამოვიყენებთ პრომპტად, ან ცოტა გადავაკეთებთ რაღაცებს და მე ეს უკვე გახდება პრომპტი AI-ისთვის. რა ყველაფერი NTS workflow-ში გავუშვა, მაგრამ ჩემი აზრით თლად კარგი აზრი არ არის. მათ შორის temporary preview link-ი ჯობია პირდაპირ ჩვენი ლავების ვებსაიტიდან გამოვიტანოთ. თუმცა email სისტემი შეგვიძლია ისევე NTS-ზე დავტოვოთ. ეს იდეაში რაღაცა proof of concept-ი არის, POC, რასაც ვეძახით ხოლმე POC-ს, რომ მუშაობს. რა თქმა უნდა, ცოტა უკეთესი პრომპტი დაგჭირდება, ცოტა რამდენიმე ფოტოს დამატებას დაგჭირდება დიდი ალბათობით, რომ რაღაცა ერთი ვარიანტი არ იყოს, რაღაც ორი ან სამი ვარიანტი შექმნათ და იქიდან შეძლოს ადამიანმა არჩევა, ან თუნდაც ყველას გადმოწერა. და რა თქმა უნდა კიდე სხვა დამატებითი დამხმარე workflow-ებიც დაგჭირდება, როგორც ახლა PRD-ში შემოგთავაზა ჩვენმა GPT-მ. Okay, edit-ში შევიდეთ. აი PRD-ის წერახშიათ მაგას მათგება ხოლმე, რომ რაღაცა უფრო კარგად წარმოვიდგინო და რაღაც იდეები გამიჩნდეს. ანუ ეხლა მაგალითად ერთი მნიშვნელოვანი მომენტი დავიჭირე, რომ email-ი
რასაც მოგცემს მომხმარებელი, აუცილებლად უნდა დავაკონფირმოთ. თუ კონფირმაციას არ გავაკეთებთ, შეიძლება ძალიან სერიოზული შეტევა მივიღოთ და ჩვენი ბიუჯეტი უბრალოდ გაიფლანგოს, იმიტომ რომ რაღაცა უამრავი fake email შეიძლება და ჩაწეროს ტიპმა, რომელსაც ჩვენი workflow დააგენერირებს, რომელსაც დააგენერირებს იმიჯებს, ხო? ანუ რეალურად ჯერ პირველი გამოგზავნის შემდეგ, როცა email-ს და ფოტოს ატვირთავს და ასევე ემოციას მიუთითებს, პირველი workflow უნდა ინახავდეს უბრალოდ ამ ინფორმაციას და უნდა აგზავნდეს კონფირმაციის mail-ს და კონფირმაციის მოსვლის შემდეგ უკვე უნდა დათრიგერდეს მეორე workflow, რომელიც დააგენერირებს ფოტოებს და ამ ფოტოებს გაუგზავნის ისევ იგივე email-ზე. რა თქმა უნდა, email-ების რაოდენობაც უნდა შევზღუდოთ, ანუ ერთ email-ზე სანამ თქვა არ გადაიხდის, რაღაცა ლიმიტი უნდა დავაწესოთ, ხო? ანუ რავი 10 ჯერ რომ სცადოს, უკვე ძალიან წაგებაში წავალთ, იმიტომ რომ ყოველი ფოტოს დაგენერება რაღაცა გვიждდება ჩვენს, ხო? კიდე დასასრულებელი რა გვიждდება, მაგრამ სიტყვაზე თქვა რაღაცა 3 რო იყოს ლიმიტი. ანუ ერთ email-ზე 3 დაგენერების შემდეგ რომ რაღაცა უთხრათ რომ მეტი აღარ, რომელიღაცა იყიდე და თუ იყიდის მე უკვე ისევ 3 დაგენერება იყოს უფასო, ანუ რაღაც ეგეთი. და ეს ყველაფერი ხარაც მოვიფიქრე, უბრალოდ ვეტყვი GPT-ს რომ ეს ყველაფერი ასახოს კანვასში. ანუ რა აქ ესეთ რაღაცებს ძირითადად ინგლისურად ვილაპარაკები ხოლმე, იმიტომ რომ AI-ებს უკეთესად ესმით ინგლისური, მათ შორის აი რაღაცა რეპლიც რო ვიყენებ ხოლმე, ან თუნდაც ლავეებსაც დიდი ალბათობით ინგლისური უკეთესმის და ეს ყველა ტერმინები პიციფში ინგლისურად მეც უკეთ ვიცი, რაღაცა ბევრი რაღაცა შეიძლება ქართულად მიჭირს ხოლმე, რომ თქვა რა არის და ამიტომ ესეთ საკითხებზე ძირითადად ინგლისურად ლაპარაკობდა მაგისთვის მოდის მოგიხდით, რომ ტექსტები ინგლისური არის მოკლედ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ თქვენც გესმით ასე თუ ისე ეს ყველაფერი და თუ რა თქმა უნდა რამე გაუგებარი იქნება, ნებისმიერ დროს დამიკომენტარეთ შეკითხვები და დიდი სიამოვნებით გიპასუხებთ. უკეთ დააპდეიტე PRD, შემდეგ ინფორმაციით. პირველ ნაბიჯი არის users ეკავს email-ი. იჩეს ემოციას და თუ მაგათად ლავებით ისეთ აპლიკაციას გავაკეთებ, სადაც მონაცემთა ბაზა გვექნება, Supabase-ი, მაშინ ჯობია რომ ეს email-ი და ეს ყველაფერი Supabase-ში შევინახოთ, იმიტომ რომ საკმაოდ კარგი UI აქვს, როგორც ვიცი, ჯერ არ გავამიყენებია, მაგრამ ვიდეოებში მაქვს ნანახი და თვითონ Supabase-ის landing page-ის კარგად დავათვალიერე და ძალიან მომეწონა, საინტერესო თულია ზოგადად, Airtables გავს, მაგრამ ცოტა უფრო მეტად ტექნიკურია. თუმცა აქვს რაღაცა user interface-ი და შეგვიძლია მე ვნახოთ ეს ყველაფერი და გამოვიყენოთ მარტივად. ამიტომ შეგვიძლია ეს ყველაფერი შევინახოთ Supabase-ში. რამდენად მარტივი იქნება ლავებლიდან email-ების გაგზავნა, მაგაში არ ვარ დარწმუნებული. ამიტომ შემდეგი სტეპი, ანუ confirmation email-ის გაგზავნა, გავაკეთოთ უკვე N8-ით ჩემი აზრით.
ну ეს optional იყოს მოდი ან intent ან low-level თუ შესაძლებელი იქნება. და confirmation ისე Supabase-ში უნდა ავსახოთ და შემდეგი სტეპი იქნება generate images review images and store in Supabase. ანუ რეალურად ჩვენი ეს Nathan-ის workflow უნდა გადავაკეთოთ აი ამ ნაწილში უნდა ჩავსვათ, უნდა გადავაკეთოთ რა ჩაჯდეს, ანუ როცა უკვე დაკონფირმებული არის იმეილი, რაღაც ერთი შეგვიძლია გავაკეთოთ, რავი, რაღაც 1 წუთში ან 5 წუთში ერთხელ ჩვენმა workflow-მ შეამოწმა Supabase-ში იმეილები, ან იუზერები და რომელიც დაკონფირმებული არის უკვე და თან ჯერ არ არის დაგენერირებული, ისინი დააგენერიროს და უბრალოდ ეს preview image-ები ისევ შეინახოს Supabase-ში რაღაც დაგენერირებულ იმიჯებად, ხო? და მოდი შეჯობთ $2, მე ნახოთ რამდენად შეგვიძლია შემცირება მაგ ფასის. Send to the user by email. Okay, პრინციპში ეს არის რაც ჩვენ გვჭირდება და პლუს ერთი სტეპით გვჭირდება if you receive payment on PayPal, send full size image URLs to the user by email. ანუ ბოლო სტეპი ეს არის, რომ თუ მოპოვებელი გადაიხდის, უკვე ეს ფოტოები რაც დავაგენერირეთ, ყველაფერს უბრალოდ უგზავნით იმეილზე უკვე full size, კარგ ხარისხისას და შეუძლია გადამოწეროს და დააგენერიროს. ანუ ფოტოებს თვითონ ფოტოებს არ უგზავნით, უგზავნით ფოტოების ლინკებს რეალურად. და ეს ყველაფერი გვინდა რომ ავსახოთ PRD-ში. აუცილებლად გადახედეთ ხოლმე მე ამ PRD-ს, თუ თქვენც გამოიყენებთ, იმიტომ რომ შეიძლება რამის სულელი ჩაწეროს და რამის დაშლა დაგჭირდეთ მოკლედ. Okay, email confirmations.
ხო, აქ არასწორად გაიგონ generate secure temporary URL for preview images, მაგრამ preview image-ებზე თალკე კი არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება temporary page URL, რომელზეც იქნება preview image-ები გამოსახული და იქნება checkout-ის ლინკი. და ეს აქ გადავიტანოთ URL email და payment და full delivery-ში გვინდა monitor PayPal for success transactions verify coordinate integration კი ბატონო. ხო და გარდა იმისა, რომ ჩვენ download ლინკები უნდა გავუგზავნოთ, ასევე უნდა დავაბრუნოთ აი ეს max generation count generation-ების ნულზე. ანუ reset generations count to 0. იმისთვის რომ ანუ იგივე მომხმარებელს იგივე email-ით კიდევ შეეძლოს რეალურად დააგენერიროს ხელახლა ჩვენი იმიჯები და რა თქმა უნდა ხელახლა შეიძინოს მე თუ საჭირო ჩათვლის. ტექნიკური სტაკი მოდელი გვაქვს, NATN კი ბატონო, front-end-ი გვაქვს, მინიმალური ინტერფეისით კი ბატონო, გვაქვს Supabase-ი, იმიჯები და metadata, PayPal-ის ინტეგრაცია გვაქვს და email delivery გვაქვს. Available update. Okay. SendGrid და Mailgun-ს მის მაგალითად ალბათ Gmail-ს გამოვიყენებთ, მაგრამ okay, იყოს ესენი მაგალითად. User flow, enters image, choose emotion, upload portrait, store it in Supabase. Okay, system sends confirmation email, user confirms, base updated. აქ ჩავუდოთ if not confirmed. ანუ თუ ეს email უკვე დაკონფირმებული არის, რა თქმა უნდა, ხელახლა კონფირმაციის email-ის გაგზავნა არ გვჭირდება, ხო, თუ დაკონფირმებული არის, უნდა დავსკიპოთ ეს და პირდაპირ trigger-ზე უნდა გადავიდეთ. Anything triggers AI, generates preview image, updated the generation count, email with previews, paper checkout, okay. Full site image link delivered. Okay, ბატონო, მანძესი არის per image set, რეალურად, იმიტომ რომ რამდენიმე image გვექნება, maximum 3 გენერაცია, bundle pricing. ეს არ გვინდა მოდით ყოლ არ დავაბრუნოთ, კარგი იდეა, მაგრამ ჯერჯერობით არ შეედია მაინც და future enhancement-ები არ გვინდა, payment gateway-ში Apple Pay და Google Pay-საც შედის, ანუ Stripe, PayPal-ი სთავაზობს თვითონვე მაგითი გადახდას. ეს არა ცუდი აზრი. კაი, მოდი რაღაცები დავტოვოთ, შეიძლება გამოგვადგეს. Background-ზე მეც ვფიქრობდი, კარგი იქნება რომ მაგათად background, წაშლილი background-იანი სურათი შევთავაზოთ, ან რაღაცა თვითონ გადაწყვიტოს ან რაღაცა მითება მისცეს background-ზე რაც იქნება, მაგრამ ეს კიდე ესეც მართლა future enhancement-ი არის. ჯერ რაც შეიძლება სწრაფად და მინიმალისტურად მიყვეთ ამ საქმეს და თუ გამოვა და თუ რა ვიცი მართლა ვიღაცამ დაიწყო გამოყენება, მე როგორ შეგვიძლია განვითარებაზეც ვიფიქროთ. კი ბატონო, იყო success metric-ები. მოკლედ ეს არის ჩვენი PRD, ძალიან დეტალური არ არის მაინც და მაინც, მაგრამ საკმარისია ამ ეტაპზე და ჩვენ შეგვიძლია ახლა ეს გადმოვწეროთ. ამ შემთხვევაში უნდა შეგვეძლოს საიდანაც markdown, აი კი ბატონო, აქ არის. ეს ძალიან კარგი ფიჩერია, სხვადასხვა ვინც არიცით. თუ კანვაში დააწერინებთ
ChatGPT-ს. შეგიძლიათ რომ მე Markdown დოკუმენტად გადმოწეროთ და Markdown დოკუმენტი პრაქტიკულად უკვე მზა პრომპტია, იმიტომ რომ Markdown-ის ენა ძალიან კარგად ესმის ელემენტებსთან, მე ნებისმიერ AI-სთან უკეთ ეს ძალიან გამოგადგებათ, შეგიძლიათ მთლიანად ანაწილებრივად უბრალოდ დააკოპიროთ ხოლმე და კონტექსტში ჩაუგდოთ ჩვენს მეგობარ AI-ს. მოკეთ დღესაც მე მგონი საკმარისია. ერთი POC გვაქვს, რომელიც მუშაობს და გვაქვს ასევე ჩვენი PRD, რომელსაც მე შევინახავ აი ასე task-ში დავამატებ. რომ შემდეგში აქედან გავაგზავნოთ. მოკლედ, შემდეგში დავიწყოთ უკვე Lovable-ის ვებსაიტის აწყობა. ეს ძირითადი სულები რაც გვაქვს გასაკეთებელი. პირველი რამდენიმე სტეპი გავაკეთოთ და მივიდეთ აი N8-ის ტრიგერის სტეპამდე და მე უკვე ვნახოთ როგორც მოახერხეთ. მოკლედ, ანუ პირველ რიგში input-ის დაჰენდლა გვინდა და email-ის confirmation-ის გაკეთება, რომ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ, რომ ტყუილი იმეილები არ გამოიყენოს ვიღაცამ და ძალიან ცუდად არ დავახარჯინოს მოკლედ ტოკენები. და კიდევ იმიტომ, რომ ერთ იმეილზე შეგვეძლოს დათრექვა და დათვლა, რომელი იმეილს ახლა ნამდვილი იქნება, დათრექვა და დათვლა იმ გენერაციის მცდელობებისა, თუ რამდენი გენერაცია სცადა მოკლედ და ეს დავალიმიტოთ, ეჯობებით ლიმიტი არის 3 გადაწყვეტილი. კიდევ ერთხელ თუ რამე კითხვები გექნებათ, დაუცლებად დამისვით, თუნდაც მომწერეთ, თუ გინდათ კომენტარებში დამისვით. აუცილებლად ვესწრები რომ გიპასუხოთ. გთხოვთ რომ მოიწონოთ ვიდეო, თუ მოგეწონათ, ძალიან დამეხმარება. გამოეწეროთ არხი ასევე და გისურვებთ უამრავ წარმატებებს. მომავალ შეხვედრამდე.